საქართველოს ეროვნული საფეხბურთო ნაკრები მიმდინარე თვეში ორ შეხვედრას გამართავს. მთავარ მწვრთნელმა კახაცხადაძემ წლის სადებიუტო მატჩებისთვის გუნდის გაფართოვებული 29-კაციანი შემადგენლობა დაასახელა. საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში რამდენიმე ახალი სახეა: მეკარე რევაზ თევდორაძე, მცველები გიორგი ნავალოსკი და ვაშა თოდაძე, ასევე ნახევარმცველი კახა მახარაძე. საბოლოო მწვრთნელი არჩევას 23 მოთამაშეზე გააკეთებს. 25 მარტს საქართველოს ეროვნული ნაკრები ამხანაგურ შეხვედრაში მალტის გუნდს მიხელ მესხზე დაუპირისპირდება. წლის პირველ ოფიციალურ შეხვედრას კი კახეცხადაძის გუნდი 29 მარტს დინამო არენაზე გერმანიის ნაკრების წინააღმდეგ გამართავს. საქართველოს ნაკრები მატჩებისთვის მოსადოდებელ ეტაპს 23 მარტს აიწყებს. სერიოზული გუნდი არის ის, რომელიც აღწევს შედეგს. და ყოველთვის შედეგზე უნდა ითამაშოს, საერთო შედეგზე უნდა ითამაშოს გუნდმა. თორე ისეთი გამორწმუნებები და ისეთი თამაშები ჩვენ ჭირი ქონია. ჩვენ დროსაც იყო უელსის 5-0, გასლაზე 1-0, რა მოქცა? აფერ არ მოქცა შედეგი. ჩვენ გავედით მე-4 ადგილზე და ვერ მოხვდით ვერც სოფლიო ჩემპიონატზე, ვერც ევროპის ჩემპიონატზე.